მადლობა და ქალბატონებო, როგორც გესმით ჩვენი რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელში, ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, ჩვენთან სტუმრად არის არაჩვეულებრივი ადამიანი, ფანტასტიკური ძმა ჩემი და რაც ყველაზე მთავარია, არაჩვეულებრივი მომღერალი ლუბანა გოგა მესხი. როგორ ახარ ჩემო ძმაო? ესე იგი ნორმალურად გამოცხადებას ვერ ვეღირს, ხო? ხანმიშა ვარ, ხანბუ. სხვადასხვა ისტორია უნდა მოყვე აუცილებლად, გოგა. ერთ-ერთ დაწესებულებაში საოცრად, ფანტასტიკურად აფერადებდა იქაურობას და მე მივედი საკმაოდ ისეთ დაჭრილი, ძალიან სულ მდგომარეობაში და მიშა მეთქი ვეძახოდი და მიშა ვინ არის შენი? შემომიკურთხა. მოგესალმებით, მიყვარს მე თქვენთან სტუმრობა და მიხარია რომ დღესაკვანა. გოგა, ბედნიერებაა, როდესაც შენ ჩვენთან ერთად ხარ. ბედნიერებაა, როდესაც მოიცალე მართლა და მოხვედი, იმიტომ რომ ვიცი, რომ დახუნძლული გრაფიკი გაქვს დღესაც. კი, აქედან პირდაპირ შრომისთვის და ესე ბედნიერებისთვის ხარ განწირული. მითხარი ახლა როგორ გადააგორე აი ეს რაღაცა ამბები პანდემიური და ამბების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ჩვენს სფეროს, რომელმაც ძალიან მაგრა დაარტყა. რთულად როგორც ყველა სამწუხაროდ, მაგრამ ეხლა უკვე ყველაფერი კარგად არის. რომ მეკითხებიან რომ ხო არ სად ისვენებ, ან სად დაისვენებ, მადლობა, ორი წელი ვისვენებ, მადლობთ, არმი. შენი ჭირივი აღარ არის საჭირო. ხო და რა ვიცი, ნორმალურად ყველაფერი კარგად არის, სათავე. თუმცა მაინც არ ჩერდებოდი და შემოქმედებითაც სულ წინ მიდიოდი. კი, წერდი. არ უნდა გაჩერდე რა. წერდი სიმღერებს. კი, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ძალიან ბევრი ნამუშევარი გაქვს. შენ რამოდენიმე ჩვენ ამოვარჩიეთ დღევანდელ დღეს და ესე ლამაზად უნდა მივაწოდოთ ჩვენს მენელს და ჩვენს მაყურებელსაც, რომელიც ახლა სოციალურ ქსელში გვისმენს. გოგა, ძალიან მაინტერესებს მიუხედავად იმისა, რომ ესეთ დატვირთული გრაფიკი გაქვს დილიდან საღამომდე. მაინც ახერხებ ამას. მითხარი, ეს ვერსიები, რაც არის ჩაწერილი შენს მიერ, შენი ვერსიებია თუ ვინმე გაძლევს ამის ბი ძგს, რომ ესეთი ვერსიები გაკეთდეს? აი იგივე წეღან მოვისმინეთ ჩვენ შენ და ქეთჭანთურიძე იყავით, ნუშის ნუშების თოვლი. საკმაოდ ისეთი ძალიან კარგი ვერსია, მე მომწონს ძალიან. მადლობა, მეც მომწონს. ხო, მე თუ არ მომწონს არ უშევ. ხო, რა თქმა უნდა, აბა რა. მე უნდა მომეწონო შენ. იცი რა, არის რამოდენიმე სიმღერა არის ისეთი, რომელიც ძალიან მიყვარს და ვცდილობ ნუ ფარგლებში იმის აი დაუშვათ, ყოველ ჭირდება მაგას დაუშვათ რა. მოთელვითი ამბები. არა, მოთელვითს არ ვიძახი. ხო, უნდა კითხო ავტორს, იქნება არ გაძლევს უფლებას რომ იმღერო. ანუ შენი ვერსია რო შესთავაზო. ხო. აჰა. მაგრამ ჯერ ეგეთი პრეცედენტი არ მახსოვს რომ უარი ეთქვათ საბედნიეროდ, მადლობა მათ. რა შეეხება დღეს რითიც ვარ მოსული? ამაზე ჩართვის ბოლოს, იმიტომ ეს გებრიელი ლუკმა და ამაზე. მართლა, კარგი, მაშინ არ არის. ანუ იცი რა, რისი თქმა მინდა, აი ეს ვერსიები, რომელი ვერსიებიც ჩვენთან არის ბაზაში, აი შენი ნიშით არის ძირითადად. ხო და ეს შენგან მოდის ეს ინიციატივა, აი ამ ვერსიებისა, სიმღერების ვერსიები? მე და ქეთის დუეტები კი. შენი და ქეთის დუეტები. გააკეთა მახნომ. რა ახნია შუმა მოკითხვა გულიდო? აუცილებლად. და ფიქრობ რომ უფრო მეტად უნდა გაჟღერდეს ვიდეო ორგოს გულით ხო? ვიდეო. ხო, ხო. ჯერ არა გაქვს გაკეთებული ამ. არა, ნუ უბრალოდ ვერავეცხეთ. დროის უქონლობის გამო. დროის უქონლობის გამოც და პანდემიამ ძალიან შეგუშალა ხელი. ფაქტიურად თავიდან ვიწყებთ ახლა სიმართლე რომ გითხრა, ყველაფერს ნელა-ნელა. Ну материалურად ხო უნდა იყოს ძლიერად რო. ხო, ну ეს კიდე ცალკე თემა რომ ჩვენ სფეროს არ აქვს ესეთი მხარდაჭერა როგორც უნდა ქონდეს. Ну სამწუხაროდ, მაგრამ ასე თუ ისე რაღაცები წამოვიდა და მართლა არა, მართლა ისე კი ბატონო, კი ბატონო. ხდება რაღაცები რა და ბევრი კიდე კარგი მოხდება და ძალიან ბევრჯერ ვატო კახიძის პროექტებში შემიმჩნევი ხარ. ჩემი სიამაყეა ეგ. ჩემი მოყევი ამ თემას და კარიერის ძალიან ისეთი მაღალი. ხო, იმის იქით ახლა აღარ. აღარა, იმის იქით აღარა. როგორც ჩემთვის ახლა მაესტროს მომენატრა ძალიან, იმიტომ რომ ორი წელია არაფერი არ ყოფილა. ეს დიდ პროექტს გულისხმობ, მაგრამ რაღაცები იგეგმება და მიკავშირდნენ და ძალიან ახარებს ეგ. შეიძლება ბლექსიც გავიმეოროთ ხო და? ვა რა მაგარია. ნახოთ, ნახოთ. ძალიან კარგი. ჩვენთან ჩვენი გადაცემა ცოცხალი შესრულებით ამაყობს. სიამოვნებით, მე მოხარული ვარ, იმიტომ რომ არ მიყვარს ესე რომ მირეკავენ და აი მომზადით
ორი სიმღერა იმღერეთ გადაცემაში, კი ბატონო, მოვალ, ვერ ვაჟღერებთ პლუსიც. ვის უნდა იგი? აი, იცი რა არის, მე როგორც ვგრძნობ, აი ხლა ხო უნდა ვიმღერო, რამოდენიმე სიმღერა, ორი დაუშვა თუ რაც. აი, როგორც ვიგრძნობ ამ წამს, ისე ვიმღერებ. რა თქმა უნდა. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ცოცხალი ამას ქვია და ეხლა ჩანაწერს, მithumetes 10 წლის წინანდელ ჩანაწერზე რო პირსაღებ, ძალიან დიდი ბოდიშია. მათემატიკა უკვე მაგდროს არავის აღარ აინტერესებს, ციფრული ამბები. კეთილი, გოგა, რომელი ვიმღეროთ პირველი? დაღამებულ ხარ თუ მიმღერე რამე? მოდი ვიმღეროთ, დაღამებულ ხარ ჩემო აპრილო და გავაკეთებ პატარა კომენტარს თუ შეიძლება. კი ბატონო, აუცილებელია. ეს არის ჩემი უფროსი მეგობრის მამუკა ონაშვილის ვერსია. ბოლოს რო ველაპარაკე, ალბათ ერთი, არ ვიცი, ალბათ ერთი ორი თვის ამბავია, მინდოდა ამ ვერსიის რომელიღაცა გადაცემაში გატანა და ელემენტარულად დაურეკე ადამიანს, ვიქხე რომ თუ შეიძლება მამო ვიმღერებო და ძალიან გაუხარდა მართლა. აი როგორ აი გულდაწყვეტით ვამბობ ამას, რომ იმის მერე ჩვენ ერთმანეთი აღარ გვინახოს. ხო და თუ შეიძლება ნებას მომცემთ გავიხსენებ. ჰა, რა თქვი, აუცილებლად რა სულ მამგა ჩვენი ძმა იყო. დაგვაკლდა ყველას, დაგვწყვიტა გული და ეს სიმღერა მისულს. შენ წაღარ მითხარი რომ საოცარი არაჩვეულებრივი ვერსიებიდან უნდა აუცილებლად ვიდეო უნდა გადავიღოთ. აუცილებლად. რომელ სიმღერებზე არის საუბარი? და იდეის დონეზე მიახლოებით, აი ტოდნა, აი პატარა მარცვალს ხوار მოგცემ სიუჟეტისას. არ არის პრობლემა, კი ბატონო. პატარა ინტეგრა რო ჩავაგდოთ. იმღერე რამეს გადაღება მინდა, კაი ხანია. ამაში მართლა ძალიან შემიშალა პანდემია, მთელი აი მართლა. ვიღებ ძალიან ლამაზ გოგონას. ვიღებ ახალ დარბაზში ბელიაშვილზე რო. ო, ძალიან ლამაზი საკონცერტო დარბაზია. ბატონი ვახტანგ სალარიძის დარბაზში, ხათაშორს მე მქონდა ბედნიერება მასთან ერთად სცენაზე ყოფილიყავი. დიდი პატივია მაგ. ძალიან მაგარი კაცი იყო. და ნუ, ანუ ერთი შემსრულებელი, ერთი მსმენელი დაახლოებით ეგეთი. აუ, რა მაგარია, რა მაგარია. მე მიახლოებით ფიქრობდი რომ მეთი ფილმიდან გამომდინარე ხომ არ იქნებიან. ხო, ფიქრობდი რაღაცები ამეღო, მაგრამ ახალი ჯობია მე ასე აბსოლუტურად გეთანხმები. ვერსიები რომლებიც არსებობს და რომლებსაც ჩვენთან ერთ-ერთი შეიძლება ითქვას რომ მაღალი რეიტინგი მოაქვს გოგა მესხიდან გამომდინარე. აგერ არის ერთ-ერთი რომელსაც ქვია, ნუ ეხა ბარხატის სეზონია როგორც ითქვია ხოლმე. გელოდები ბათუმში. სიმართლე გითხრა, ეგ სიმღერა არ ვიცი როგორ მოხდა შენამდე. მე არ მომიტანია. არა? არ მომიტანია. რამდენი ხნის უკანდელია? მოიცადე გეტყვი ახლა. არ მომიტანია, იმიტომ რომ მაინც ისეთი არ გამოვიდა, ალბათ ვფიქრობ როგორც. რას ამბობ ძმაო, ეს არის მოტანილი, არ ვიცი რომ მოიცადე. 10 წლის წინ. 10 წლის წინ? ალბათ. ამ სიმღერაზე ორი სიტყვა უნდა მითხრა. კი ბატონო, ეგ ჩემ მეგობარი დამიკავშირდა, მითხრა რომ ანუ ყავს ადამიანიო რომელიც სიმღერებს წერს და გამოთქვა სურვილი რომ შენი მღერო. კი ბატონო, დავთანხმდი ახლა უარსატო ეთქოს. ეგ არის ბათუმზე. არა, ცუდი სიმღერა მართლა არ არის. არ არის ნამდვილად, არ არის ცუდი სიმღერა რატომა. ხო და სიმართლე გითხრა, არსად არასდროს არ მიმღერია. არც ბათუმში. არც ბათუმში. ბათუმობაზე. დაჟე არც კომუნიკაცია. არც კომუნიკაცია. არსად. არსად, რა ვიცი, მიხარია თუ მოგწონთ. რას ამბობ? კი. აი ამ სეზონს, ახლა სექტემბრის სეზონს ძალიან უხდება. და სანამ მეორე შესრულებაზე გადავალთ, ჩემო გოგა, მე მინდა ესაუბრო ასევე სიმღერაზე, რომელიც აქ ჩვენთან მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ამ 2 მილიონიან ბაზაში ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ლამაზი მოსასმენია და ელიქიშვილის. აი ბატონო. ელიქიშვილის განზირი არის ჩემს სიმღერებში, ანუ პირველი, მეორე, მეათე არა, აი ცალკე. იმიტომ რომ ჩემ ზურადო იჯაშვილს ეძღვნება და
სიმართლე გითხრა, ცოტა ისეთი გამოხმაურება ქონდა. კარგი გამოხმაურება ქონდა. დიდი პროცენტი, მაგრამ რაღაცები იყო ისეთი, რამაც სიმართლე გითხრა, გული მატკინა, იმიტომ რომ დაუშვათ ერთი კომენტარი მახსოვს, ისე ცუდად ამ სიმღერას ის ემღეროდა ერთი კაცი, რომელიც ანუ ამ რო სხვა ვეღარ იმის გამეორება არ შეიძლებაო, ხო? ჯერ ალბათ. ანუ არ მჩვევია ეს პასუხისგაცემა, მაგრამ ჯერ ვინი მეორებს. კი ბატონო. და მე და ზურას ურთიერთობა რო იცოდე პატივცემულო, ამას არ იყოდი. ხო და რა ვიცი. Ну, карги გამოვიდა, მართლა ყველამ გული და სული ჩავდეთ. ჰმ, ვისი ყარანჟირება? არანჟირება არის ზურა მახნიაშვილის. აჰა, ზურასთან ჩაიწერა, მე მგონი, სტუდიაში. ზურასთან ჩაიწერა, ვერსია არის საზაწორწუმიასი. აჰა. ბატონი კაკო დაგვეხმარა. ბაშალომიძე. ბაშალომიძე, დიდი პატივია. მე ბატონო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და ნუ ვიდეო რგულს თუ შევეხებით, დაიხატა ეს ყველაფერი ნონა გიუნაშვილისგან, უდიდესი მადლობა მას. არ ვიცი, მისი შრომა შეუფასებელია, მისი ნიჭი. ვიდეო რგულიც გვაქვს ამ სიმღერაზე. კი, ვიდეო. მე მაპატიებ, მე არ მინახია. ბოდიშვილი, ბოდიშვილი. არა, საუძლოდ განახე. კი ბატონო, აი ზოგადად ეხა შენ სოციალურ ქსელზე გადაიტანე ყურადღება და სოციალურ ქსელთან დაკავშირებული ესეთ შეიძლება ითქვასო ესეთი ცოტა პირდაპირი კომენტარიც ქონია, როგორც ვატყობ. აი ამ პერიოდში, როდესაც ყველაფერს მოიცავს სოციალური ქსელი, რამდენად რთულია შემოქმედებით საქმიანობის გაგრძელება ან თუნდაც დაწყება, აი როგორ ხედავ შენ ამას? იცი რა, ჩემთვის რთული საერთოდ არ არის, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცის მაპატიეთ, შეიძლება ვიღაცის ჯინაზე აკეთებდი ამას, გავაკეთო და არ ვაპირებდე და გავაკეთო, იმიტომ რომ მე ვიცი რაც უნდა გავაკეთო და რაც მომწონს იმას ვაკეთებ და არავინ არ გეკითხება ეხლა შენ გასაგებია რაღაცას მიწერ. ხო და დამსყევებს ახლა ურჩევ რომ იცი რა, ძალიან რთული სფეროა, მით უმეტეს მცირე რიცხოვან ქვეყანაში, რო შოუ ბიზნესში. ხო, მარტო თბილისი რო. ხო, შეშლა რო. Ну, რა ვიცი. ნიჭი თავს არ დამალავს მართალია. კი ბატონო, მაგრამ მაინც მატერიალური სამწუხაროდ. კი ბატონო, ეს ყველა სფეროს აბსოლუტურად. მე მინდა ცოცხალ შესრულებაზე გადავიდეთ, გოგა. თუ შეიძლება, ნუ სიმღერა რომელიც რომელზედაც აუცილებლად კლიპი უნდა გაკეთდეს, როგორც შენ და გიოს გავიხსენებ, ხუციშვილს დიდი სიყვარულით, ეს მისი ვერსია, მახნო გაუკეთა, თუ რა. აჰა. სამწუხაროდ თუ რა, სამწუხაროდ გიომ ვეღარ იმღერა, ვერ მოასწრო. მე ძალიან მომწონდა ეს ვერსია. ვთხოვე მის ოჯახს, ვინც არიცით. ხო, იმიტომ რომ რაღაც კიდე გამოხმაურებები მოყვება და ნუ მოყვეს ახლა, მე ეგარ მეშინია, მაგრამ ოფიციალურად მეუღლემ, ოჯახმა მომცა უფლება, რომ ეს ვერსია ჩემი იყოს და ჩემო ძვირფასებო გემრიელი ლუკმა ბოლოსკენ მოვიტოვეთ სიმღერა, რომელიც ჩვენმა გოგამ მოგვიტანა. ესეც ვერსიაა მამუკა ჩარკვიანის სიმღერა, რომელიც ვერსიის ავტორიც გოგა და იდეის ავტორი გოგა. არა, არა. გეტყვით. ვერსია არის ზაზა მარჯანიშვილის. აჰა. გაგეთდა ბატონი მამუკასთვის. მე ძალიან მომწონდა ეს ვერსია, გაუბედე და ვთხოვე მას, რომ ეს ჩამეწერა. ანუ იცი რა, თუ მოვირგებ სიმღერას, მე მინდა რომ ხორცი შევასხა. კი ბატონო, ასე შემდეგ. დიდი მადლობა ბატონ მამუკას, რომ დამთანხმდა. მაჩუკა ფაქტიურად ეს ვერსია და უახლოეს მომავალში აპირებ გადაღებას, ოღონდ ვიდეო როგორი თოლი მჭირდება. თოლი სამადურის წეში, თოლის გარეში არ გამოდის. კეთილი და პატიოსანი. ამაზე ვისაუბრეთ. ეხა პატარა ესეთი ჩანართი ჩვენთან კომენტარების საკმაოდ ესეთი დიდი ამბავია. გაიხარე არ დაიდარდო და გოგა წარმატებებიო. ჩემი საყვარელი რადიო არ დაიდარდო, საყვარელი მომღერალი გოგა მესხი ოქწერენ. წარმატებები. დიდი სიამოვნებით მივიღებდი რგოლში მონაწილეობას, ვიდეო რგოლში მონაწილეობასო. ამას მე შენ კომენტარებში ნახავ აუცილებლად და შეარჩი ეს გოგა
გოგონა თუ ვიზუალურად კარგი იქნება, ერთი მსმენელი, ერთი მუსიკოსი, ეს საოცარი იქნება ნამდვილად ჩემო გოგა და თუ აქედან მონახავ საერთოდ სოციალური ქსელიდან აი ამ პერსონაჟს. სოციალური ქსელიდან მოუნახე ეს გოგო, ანუ რო ვილაპარაკეთ. აჰა, აჰა. იმღერე რამეზე, სოციალური ქსელიდან გავიცანი, სრულიად უცნობი ადამიანი, უბრალოდ პირდაპირ მივწერე, გამარჯობა, თუ ესე დაინტერესებული გვეთქოდა. ხო. კი ბატონო, გაუკვირდა სიმართლეთ რა. მე შევხვდით რეჟისორსაც, შევხვდით, ვილაპარაკეთ, დავგეგმეთ. ცოტა გადაგვედრო ეს ყველაფერი, მაგრამ აუცილებლად. მაგრამ განხორციელდება აუცილებლად. პირობას ვწერ. გოგა, წარმატებები მინდა გისურვო. ძალიან დიდი. იხარი, იმრავლე ჩვენი ძმობა, ჩვენი მეგობრობა საუკუნეებს გაუძლებს, დარწმუნებული ვარ. ეს აპლოდისმენტები შენ. წარმატებები შენ, ჩემო გოგა. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით შემოძურფაზებო. ხვალ 3 საათიდან მე თქვენთან ერთად ვიქნები 4-ის ნახევრიდან ფაქტურად. და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ საღამოს რადიო შოუს ორშაბათს ჩემო ძვირფასებო, შევასხავთ ისევ და ისევ ხორცს და ერთ-ერთი გამორჩეული, როგორც ყოველთვის ჩემს გადაცემაში, ერთ-ერთი გამორჩეული შოუ ბიზნესის გემრიელი მარგალიტი იქნება ჩვენთან სტუმრად. მაშა ასე გოგა მესხი ფანტასტიკური ვერსიით, რომელიც აუცილებლად უნდა მოიწონოთ, აუცილებლად უნდა შეიყვაროთ, ითხოვოთ ჩვენთან თხოვნებში და აუცილებლად აჟღერდება ჩვენს რადიო სადგურზე, რომელსაც სიგიჟემდე უყარხართ. არ დაიდარდოთ, მე კი ლაშა რამიშვილი ვიყავი საღამოს ეთერში.